ძალიან სამწუხაროა ის ფაქტი, რომ მადრიდის რეალის გულშემატკივრები, რომლებიც თან არიან ესპანეთის ფანები, აი იდგნენ და ანუ ყველგან სადაც არ შევედი, კატალონიის ნაკრებმა ვერ მოიგო. კატალონიის ნაკრებმა წააგო, ანუ მე მართლა მაინტერესებს, არ ვიცი. ობიექტურად ვინ უნდა წაეყვანათ რეალიდან, ანუ კარვახალი რომელსაც მთელი სეზონი არ უთამაშია? იცი როგორი გულშემატკივარი კარვახალი აღარ არის რეალის ფეხბურთელი, ანუ რეალის ეხლა აღარ არის, მაგრამ მთელი სეზონი არ უთამაშია. მაგრამ ობიექტურად კარერასი? ვერავის ვერ წაიყვანდი. კარერასი არ იყო რა წასაყვანი. არავინ არ მითხრათ, რომ კარერასი ერიკ გარსიაზე უკეთესი იყო რამით. ვიზეც შეიძლება თქვა და პრეტენზია გქონდეს არის კარერასი, მაგრამ ანუ არ იყო რა წასაყვანი არანაირად. ხო და მაგას ვამბობ, აი რეალი იყო ძალიან ცუდი ამ სეზონში. მით უმეტეს რეალში ძირითადად დაცვაში გვყავს ესპანელები და რეალის დაცვა წელს იყო კატასტროფა. თუ დენ ჰიუზენი უნდა წაეყვანათ. ანუ მე ამ ბიჭის თამაში ორი მიყოლებით მაგის თამაში არ მახსენდება. ხო და მაგას ვამბობ, აი დენ ჰიუზენის გამო მოიყვანა ფლორენტინომ კონატე და მოიყვანა მცველები, რომ ეს კაცი რამენაირად მოიშოროს ალბათ იქიდან. არა, ეგრეც არ არის ჯერ, ანუ მილიტაოც არ იყო ძალიან კარგი დასაწყისში. ფეხბურთელი, რომელიც ცენტრალური მცველი, რომელიც ამ სიმაღლეა, საჰაერო, აი ჰაერში კატასტროფა ემართება, აი არ ვიცი.